ქართულ მოხარემ დაიწყო საომარი მოქმედება. ლიახვის სოფლები იმობოდა გაუგებარი ფორმირებების საერთაშორისო გააკეთა აბსოლუტურად გაუაზრებელი არადეკვატური ქმედება დაიწყო ცხინვალის დაბომბვა. ეს ფიქსირდება ყველგან. ტრაგიკული რამ მოხდა, ბუნებრივია. 2008 წელს, როდესაც სააკაშვილის რეჟიმმა დაიწყო ომი ცხინვალში, თქვენ იცით, იქ გაგრძელდა ეს ყველაფერი 400-ზე მეტი დაღუპული, ოკუპირებული ტერიტორიები, ეგრეთ წოდებული აღიარება სააკაშვილის სისხლიანმა რეჟიმმა დაიწყო ომი. დღეს სამწუხაროდ საქართველოს მთავრობა აგრძელებს მოსკოვის ნარატივს, რომ 2008 წელს ომი დაიწყო საქართველომ, რასაც წლების განმავლობაში ამტკიცებდა რუსეთის მთავრობა. აქედან გამომდინარე, გადაუწყვიტე ერთად მიმოვიხილოთ საერთაშორისო თუ რეგიონალური სასამართლოების გადაწყვეტილებები და აგრეთვე საერთაშორისო სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საზოგადოებების დასკვნები თუ განცხადებები ამ საკითხთან დაკავშირებით, რათა საბოლოოდ ნათელი მოუფინოთ იმ ნაკლებად სადავო კითხვას, თუ ვინ დაიწყო რუსეთ-საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომი. და როდესაც ბოლომდე ნახავთ ამ ვიდეოს, კომენტარებში გეგვიზიარეთ თქვენი აზრი, თუ ვინ დაიწყო რუსეთ-საქართველოს 2008 წლის აგვისტოს ომი და რატომ ცდილობს დღეს საქართველოს მთავრობა მოსკოვის ნარატივის გამყარებას. ახლა კი შევუდგეთ საქმეს. 2021 წლის 21 იანვარს ისტორიული გადაწყვეტილებით ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ რუსეთის სამართლებრივი პასუხისმგებლობა დაადგინა 2008 წლის აგვისტოს ომთან დაკავშირებული სერიოზული ადამიანის უფლებების დარღვევებისათვის. სტრასბურგის სასამართლომ დაადგინა, რომ რუსეთი პასუხისმგებელია სამოქალაქო პირების უკანონო მკვლელობასა და სასტიკ მოპყრობაზე, ქართული სოფლების მასშტაბურ განადგურებასა და ძარცვაზე, თვითნებურ დაკავებებსა და იძულებით გადაადგილებულ პირთათვის დაბრუნების შეზღუდვაზე. ეს არ იყო პოლიტიკური დემაგოგია, არამედ ეს იყო დამოუკიდებელი რეგიონალური სასამართლოს მიერ გამოტანილი სამართლებრივად აღსასრულებლად სავალდებულო გადაწყვეტილება მოპასუხე მხარისათვის. შემდეგ კი საქმეში ჩაერთო საერთაშორისო სისხლის სამართლის სასამართლო, მსოფლიოში ერთადერთი მუდმივ მოქმედი საერთაშორისო ინსტანცია. 2016 წელს 2008 წლის ომის საქმეზე გამოძიების დაწყების შემდეგ, ოდნავ მოგვიანებით 2022 წლის 30 ივნისს სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოს წინასასამართლო პალატამ რომის სტატუსის 58 მუხლის საფუძველზე სამხრეთ ოსეთის სეპარატისტული რეჟიმის 3 ყოფილი მაღალჩინოსნის მიხაილ მინძაევის, ჰამლეთ გუჩმაზოვისა და დავით სანაკოევის მიმართ გამოსცა დაკავების განჩინებები, რომლებსაც ედება ბრალად სამხედრო დანაშაულები, უკანონოდ პატიმრობა, წამება, ძევლად აყვანა და სამოქალაქო პირების იძულებითი გადაადგილება. ამით თამამად შეგვიძლიათ ვამტკიცოთ, რომ ნარატივი თითქოს აგვისტოს ომი იყო რუსეთის რეაქცია საქართველოს მიერ დაწყებულ აგრესიაზე არის ტყუილი, რადგან საერთაშორისო და რეგიონალურმა სასამართლოებმა დაადგინა, რომ დანაშაულები ჩაედინეს ომის სხვა მხარეებმაც და ეს არ შემოიფარგლებოდა მხოლოდ საქართველოს ქმედებებით. აგრეთვე საერთაშორისო თუ რეგიონალურმა სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებმა არა მხოლოდ საჯარო შეშფოთება გამოთქვეს რუსეთ-საქართველოს ომთან დაკავშირებით, არამედ დააფიქსირეს საკუთარი აზრი ოფიციალურ დასკვნებსა და ანგარიშებში. ნატომ საჯაროდ დაგმო რუსეთის 2008 წლის აგვისტოს სამხედრო ქმედებები. რუსეთის სამხედრო ოპერაციებს არაპროპორციული და სამშვიდობო როლთან შეუსაბამო უწოდა და აგრეთვე მოსკოვთან თანამშრომლობა უმეტეს ნაწილში შეაჩერა. გაეროს ჰუმანიტარულმა სააგენტოებმა დააფიქსირეს იძულებით გადაადგილებულ პირთა მასობრივი რაოდენობა და სამოქალაქო მოსახლეობის მძიმე მდგომარეობა, ხოლო ორგანიზაციამ ომის მხარეებს მოუწოდა, რომ დაიცვან მშვიდობიანი მოსახლეობა და პატივისცენ საერთაშორისო ჰუმანიტარული სამართლის ნორმებს. ევროკავშირის ინსტიტუტებმა და ევროპის საბჭომ დაგმეს რუსეთის სამხედრო აგრესია.
აგრეთვე რუსეთის გადაწყვეტილება აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის დამოუკიდებელ სახელმწიფოებად ოფიციალურად აღიარების შესახებ, რაც მათი შეფასებით წარმოადგენს საქართველოს სუვერენიტეტისა და საერთაშორისო სამართლის ნორმების უხეშ დარღვევას. Georgia and occupied 20% of the territory. It's impossible to treat wounds of war. It's very difficult to recover sovereignty and territorial integrity, but that will come because Georgia is backed and supported by democratic international community. Lithuania stands by Georgia. Lietuva tkvens gverdit gas Sakartvelo. ეუთოს ანგარიშების მიხედვით ირკვევა, რომ რუსეთს რეგიონში გაზილი ყავდა სამხედრო ძალები, აწესებდა არასამართლებრივ შეზღუდვებს და ხელს უშლიდა საერთაშორისო დამკვირვებელთა მუშაობას და მის მიერ ჩადენილი სამხედრო ქმედებები სცილდებოდა საერთაშორისო სამართლის ნორმებს. საერთაშორისო გამჭვირვალობის ანგარიშებში აღნიშნულია, რომ კონფლიქტის დროს მოხდა დიდი რაოდენობით უდანაშაულო სამოქალაქო პირების დაღუპვა და დაჭრა. დაფიქსირდა შეუფერებელი და გამიზნული თავდასხმები, მასშტაბური ძარცვა და მოსახლეობის იძულებითი გადაადგილება. ორგანიზაცია მკვეთრად გმობდა ჰუმანიტარული და ადამიანის უფლებების დარღვევებს და მიმართავდა პასუხისმგებელ მხარეებს, რუსეთსა და სამხრეთ ოსეთს, უზრუნველყოთ დანაშაულების დამოუკიდებელი გამოძიება და დაესაჯათ დამნაშავეები. ადამიანის უფლებათა დამცველის საერთაშორისო ორგანიზაციის ანგარიშში დეტალურად არის აღწერილი თუ როგორ ჩაიდინეს რუსეთისა და სამხრეთ ოსეთის სამხედრო ძალებმა მასშტაბური დანაშაულები, როგორიცაა ეთნიკური წმენდა, ძარცვა და მშვიდობიანი მოსახლეობის დაცვის უგულებელყოფა, ასევე როგორ გამოიყენეს გადამეტებული ძალა კონფლიქტის ზონის მიღმაც. მე აბსოლუტურად ვეთანხმები საერთაშორისო თუ რეგიონალური სასამართლოების გადაწყვეტილებებს და აგრეთვე საერთაშორისო სამთავრობო თუ არასამთავრობო ორგანიზაციებისა და საზოგადოებების დასკვნებსა თუ განცხადებებს, რომ 2008 წელს რუსეთმა მოახდინა საქართველოს ოკუპაცია და შესაბამისად დაიწყო ომი. დღეს კი ომიდან დაახლოებით 16 წლის შემდეგ საქართველოს მთავრობა რუსეთის მთავრობასთან ერთად ეწევა პროპაგანდას და ამტკიცებს, რომ საქართველომ დაიწყო ომი. ამით საქართველოს მთავრობა ცდილობს ძალაუფლების შენარჩუნებას. და ამ პროპაგანდასთან ერთად საქართველოს მთავრობის დღევანდელი პოლიტიკური კურსი არის მოღალატეობრივი ქმედება საქართველოსა და ქართველი ერის წინაშე. უფრო მეტიც, ეს არის ყველაზე დიდი შეურაცხყოფა, რაც შეიძლება მიაყენოს ადამიანმა აგვისტოს ომის გმირებს. გმირებს, ვინებმაც თავი გასწრეს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობისა და დამოუკიდებლობისათვის. რომ არა აგვისტოს გმირები, დღეს ჩვენი თავისუფლება იქნებოდა კითხვის ნიშნების ქვეშ. არ დაგავიწყდეთ, რომ ისტორია ეყრდნობა ფაქტებს და არა კონკრეტული მთავრობების სრულ იდეებსა თუ შეხედულებებს ამა თუ იმ საკითხებთან დაკავშირებით. უფრო მეტიც, საერთაშორისო სამართლის, საყოველთაოდ აღიარებული ნორმებისა და პრინციპების თანახმად, საქართველოს როგორც ომის მხარე საკუთარ ტერიტორიაზე ვერ დაიწყებდა ომს. მაგრამ მიუხედავად ყველაფრისა, არჩევანის გაკეთება არის თქვენზე დამოკიდებული. თუ რომელ მხარეს აირჩევთ, სიმართლეს თუ სიცრუეს და თუ თქვენ მხარს უჭერთ სიცრუეს, მაშინ ცხოვრებას გააგრძელებთ სიცრუეში. მაგრამ მე შემიძლია გითხრათ ერთი რამ. ვინც დღეს ადვილად ივიწყებს საკუთარ წარსულს, ის დავიწყებული და გადავიწყებული იქნება მომავლისაგანაც. და ბოლოსკენ, თუ მხარს უჭერ უფრო მეტ თავისუფლებას, დემოკრატიულ ღირებულებებს და ზოგადად გაინტერესებს საგანმანათლებლო შინაარსზე, მაშინ გამოვყევი. გამოიწერე ჩვენი არხი DAS.Niko და ერთად გავაგრძელოთ ხმამაღლა ფიქრი. მომავალ შეხვედრამდე. See ya!